სახალხო დამცველი და საქართველოს მოქალაქეები პარლამენტის წინააღმდეგ საქმის არსებითი განხილვა საკონსტიტუციო სასამართლოში გრძელდება. მოსარჩელე მხარეს სადავო გამხდარი აქვს საკანონმდებლო ნორმები, რომლებიც ოპერატიულ-ტექნიკური სააგენტოს მიერ ფარული მეთვალყურეობის ღონისძიებების განხორციელების უფემოცილებას უკავშირდება. მოსარჩელეთა მტკიცებით ორგანოს ფარული საგამოძიებო მოქმედებებისას სატელეფონო და ინტერნეტ კომუნიკაციაზე პირდაპირი წვდომა და მონაცემების კოპირებისა და შენახვის შესაძლებლობა არ უნდა ჰქონდეს. მოსარჩელე მხარის თქმით, ეს იწვევს პიროვნების თავისუფალი და პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის უფლებების დარღვევას. ჩვენი პოზიციით სააგენტო კლავაც რჩება სუსის არსებით დაქვემდებარებაში, რაც ქმნის რისკებს, რომ სააგენტოს ხელით მოხდება პერსონალური ინფორმაციის კანონგარეშე მიზნებით დამუშავება. ამ ფონზე არ არის კონსტიტუციური სტანდარტებით დაცული ადამიანის პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა. დღეს პერსონალ მონაცემთა დაცვის ინსპექტორისგან უნდა მოვისმინოთ, თუ რამდენად ეფექტურად ხორციელდება კონტროლი და რას თავარია ეს კონტროლი უნდა იძლეოდეს სწორედ იმის შესაძლებლობას, რომ არ შეიქმნება ალტერნატიული ბანკები და არ შეიქმნება ალტერნატიული გზა, რომლითაც ექნება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურ შესაძლებლობა, რომ უკანონოდ ხორციელოს მოსმენები. რაც შეეხება გარე კონტროლის ეფექტურ მექანიზმს, ისეც როგორც არის პერსონალ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი, ნუ დღეს გაგრძელდება უკვე უშუალოდ ამ საკითხზე საუბარი, ასევე თვითონ ამ ინსპექტორის ოფისის წარმომადგენლები არიან, ისინიც ისაუბრებენ. თუ გავითვალისწინებთ იმას, როგორ ვითარდება ეს ტექნოლოგიები, ცოტა რთულია, ასე ვთქვათ, ასეთი სრული ეფექტური კონტროლის ქვეშ კონდეს ეს თქვა სახელმწიფო ორგანოს ეს ინფრასტრუქტურა და მასზე გარე კონტროლი იყოს რამენადმე ეფექტური.